ეკონომიკა მე გაჭმე უკეთ. ყველა პოლიტიკური პარტია ასაკეთებს. მე ამირჩიეთ, მე გაჭმე უკეთ. ესენი არ გაჭმევენ კარგად. აბა რა, მე ამირჩიეთ, მე გაჭმე უკეთ, მე ვიქნები უფრო სამართლიანი, ისინი იპარავდნენ. მე არ მოვიპარავ და ამ წრეზე დავდივარ და მე გეუბნები რომ თვითონ ეს საგანი პოლიტიკის არის ინფერიორული, ანუ უფრო მდაბიო. ასახის კრიზისელოდები ბატონო არ მიგვაგვირგეთ მართლა. ერის მოთხოვნები, ერი კვდება. მე ამას არ ვიძახი. მოგონილა, ერი წდება. ყოველ დღე 150 კაცით მეც ვასაფლავებ, ვიდრე ვბადებ. ერი არის აბსოლუტურ დეპრესიაში. ტოტალურ ჩიხში. ყველაფერზე აქვს ჩართო. ყველა პოლიტიკურ პარტია, რა თქმა უნდა, ნაცებს, ხოცებს, ყველას. და ჩვენ ვართ აბსოლუტურ ჩიხში. იმიტომ რომ ეს ლიბერალური იდეოლოგია ეს ლიბერალური იდეოლოგია, რომელსაც ჩვენ ვართ, არის ჩიხური იდეოლოგია და საერთოდ არაორგანული. უფლებები ადამიანის არ არის ჩვენთვის მთავარი. ჩვენთვის მთავარი არის ადამიანის ვალდებულები. დეცემ და მამაცემ მე როცა მზრდიდნენ, აი გამასე ერნებდნენ ფუნიკულიორზე. ხელით არ დავყავდი და არ მეუბნეოდნენ, ლევან, აი შენ ჯიგარო გაქვს ამის უფლება, ამის უფლება. მე მეუბნეოდნენ, ლევან, შენ არა გაქვს ამის უფლება, არა გაქვს ამის უფლება, არა გაქვს, შენ გაქვს ამის ვალდებულება და ეს არის ჩონჩხი ჩვენი კულტურისა და ეს ჩონჩხი არის უგულებელ ყოფილი და ლაპარაკობთ რაღაც ჩიტების ენაზე და ისე ჩაგვითრია ამ ჩიტების ენა რომ უკვე დაგვაუწყდა ადამიანი. ბოლო კითხვა ბატონო, აი ამ ძიმებით. პირდაპირ რო ბოლო. არა, მე მეც ხედავ. მეც ვასწრებ, მაგრამ დადავსაი. ამ აი ძიმებით არებას გაცხადეთ. ისე თუ არა კონფლიქტებს ხელისუფლებას პასუხი. რა თქმა უნდა, 200-ზე არის, იმიტომ რომ ისინი არიან ხელისუფლებაში და არ უნდა დაეშვათ ამ ქვეყნის ჩვენ. აბსოლუტურად გეტონ. მაჩვენებს ბანე იყო. ზარმე უკვე პოლიტიკური. ზაფხულში რა თქმა უნდა, არა, ზაფხულში რა თქმა უნდა, ეს თქვენი ბრალი. რა თქმა უნდა, ქართულოს. აბოვიჩ. მაგრამ რა თქმა უნდა, მაგრამ ნაცების პოლიტიკური რეჟიმი უნდა გასამართლოს როგორც დანაშაულებრივი რეჟიმი და ის ელიტა ნაციონალური ხელისუფლების რომელმაც ჩაედინა დანაშაულები არა მარტო ქართული კანონმდებლობის წინაშე, არამედ ადამიანობის წინაშე უნდა იზრდეს ციხეში. რატო ვერ ასამართლოს მაშინ? არ ვიცი. ამბობენ ამერიკელები აძალებენ, მე არ მჯერა მაგას. და გური ჩვენი არსო, ვისა მომი ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებ თანამდებ თამაჩვენთან, რანუ შემიყვანებ ჩვენ განსასდელს არამედ მისცენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ უფალოშებიცოლენ დიდება მამასა და ძესა და წმინდასაც უხსა აწ და მარადის და უკუნით უკუნისამდე ამინ მოვედით აყვანისეთ მეუფესა ჩვენ საღმერთსა მოვედით აყვანისეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენ საღმერთსა მოვედით აყვანისეთ და შეურდეთ ეს ამ ეოფის დაგმერცა ჩვენსა პირველთა და ვიცით ყოველთა მიმართ საქმეთა შენთა და ქნულსა ხელთა შენთასაც ვახევ ქანვი მტრენ შენ და მიხევნი ჩემი და სული ჩემი ვითარცა ქვეყანა უძული შენ და ვიწვა შეისმინე ჩემი უფალო რამე თუ მოაქვდა სულსა ჩემსა ნუ გარემი იქნებ ვისა შენსა ჩემ გადავემდგოთ მათ რომელი თავენავ შენსა მათ ჩემი გარშე ხალობა იქნები რამე თუ მე შეჩერდა მაუკვდე მე უფალო გარმისა და ვიდოდე რამე თუ შენ დამიაღვნე ჩემი მიხსენ მომწერდა ჩემთან გუბალურამ ვაბროდესებთ იმას რასაც ვაბროდესებთ გუშინ და გუშინ ანუ ამ უზნაო გულის ჩვენებას სოლო პოპულარული სოლის ხაბადებას ეს ჩვენთვის არის მიუღებელი და ფიქრობთ რომ ჩვენ მოვედით აქ იმიტომ რომ ადამიანებს დავაგებინოთ რომ ამ ფილმის ნახვა მათი სულებისათვის არის საზიანო ეს არის ჩვენი პოზიცია მართლმადიდებელი ოპოზიციის პოზიცია ასეთი ჩვენი პოზიცია და რეფორმის აპირებს. როგორც ახლა პარაგვის გადავიხდით, აი დაგელაპარაკებით საზოგადოების ვამცნობთ, რომ ეს ჩვენთვის მიუღებელია. თუმცა თქვენ ემიჯნებით ყოველგვარ ძალადობას, ხო, ანუ არაპირებს რაიმე ფორმით, კინოთეატრში შეჭრას ან შესვლას. მამა და
ლევანმასა და მისი მხარდამჭერები პასუხისმგებლობას აკისრებენ მოქმედ მთავრობას და კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილს. ჩვენი პოზიცია რომელია? ჩვენი პოზიცია მე ვიყავი მართლმადიდებლობა ეს ის პოზიცია რომ ჩვენთვისაც არის მიუღებელი და აუცილებელი. პასუხისმგებლობას ის აკისრებს. პასუხისმგებლობას ვაკისრებ მათ, ვინც არის ორგანიზატორი, აი ამ მარაზმისა დასახელება. პატარა გოგონები პირველი მეორე კურსის სტუდენტები შეიყვანეს, აჩვენეს ეს საშინელება. მე ვფიქრობ, რომ ალბათ აი მათი გონება და სულიც კი დაზიანდა იმით, რაც ნახეს. ალბათ ეს თანდათანობით იჩენს შემდეგში თავს. ამაზე ვწუხარდი. ეს არის ჩვენთვის ძალიან სამწუხარო, რომ აი ესეთი მატარა ბავშვები ფაქტიურად შეხვდა ჩვენს საშინაო. კი ბატონო, ბატონო, რა საპროტესტო და არის ყველი თავარი მოთხოვნა და რა გიგმები გამიხეს? როდემდე დარჩებით და რა ფორმით გააპროტესტებთ ჩვენ? ჩვენ თავიდანვე ვიყავით ორგანიზატორები, ქართული იდეა ერთ-ერთი თავი ორგანიზატორი იყო. ჩვენ გუნდი ბატონო ლევანმა ჩაწერა ეს იდეოლოგია და მოუწოდა ხალხს ორგანიზაციაში და მე სხვა ორგანიზაციებმა მთლიანობაში ისე გამოვიდა, რომ ყველა ერთად ისაც უცხოს მიუღებელია ის რაც ხდება დღეს ზოგადად ჩვენს ქვეყანაში. ყველა ერთად შევიწყდით რა. მათ შორის ჩაოლებრივი ქალაქები, პროვინციული ქალაქები, რომელიც აღშფოთებულები არიან. იმ კამპანიით, იმ აღურახსნელი კამპანიით, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში ბოლო წლებში. აპირებთ მეორე სეანსის დროსაც დარჩეთ? მშვიდობიანი ფორმით ვაპროტესტებთ, მოიხსენებათ, ასული მიგინებთ ხალხს. ვაპროტესტებთ და ამ პროტესტმა თავისი შედეგი დადო, რა თქმა უნდა. ორგანიზატორის ფილმის ჰქონდა განზრახული წითელი ხალიჩი, აი როგორც სააკაშვილმა ნახსოთ 26 მაისის შემდეგ სისხლიანი რუსთაველი გადარეცხეს და ტორტებით და ფეირვერკებით შამპანურებით აღნიშნეს ჩიდელ ინდროს ფილმის ჩვენება არაფერი იყო. ზუსტად ესეთი ჩანაფიქრი იყო ამ შემთხვევაშიც, მაგრამ მთელი მსოფლიო მედია აგნოსტიკოს იმას, რომ მარტივმა ერმანმა და მასშტაბებრივი ეკლესიამ რეალურად საზოგადოებამ არ მიიღო ეს პროპაგანდის შემცველი ფილმი.